მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, ტრადიციულად ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, ტარო საჯარო გაშლით. თქვენთვის დღეს გაიშლება ოშო ძენ ტარო, ტარო რაიდერ ვეითის დასთა და ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. სად გხედავთ ტარო? რა გზას გადიხართ? Რა არის ეს გზა? საით მიყავხართ ამ გზას? Და სათხართ ეხლა. Რისი მომტანია აი ეს თქვენი ეხლანდელი პოზიცია, რას მოგიტანთ თქვენ? ვნახოთ აბა. Სად ხედავთ თქვენ ეხლა ტარო? ვნახოთ. Რა გზაზე დაგაყენათ სამყარო? Იმ გამოცდილებებით, იმ განსაცდელებით, რა ადგილას ხართ, სად ხართ? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე ვისაუბრო, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, რაც წამოვადა, რაც გაჟღერდება აი ეხლა ტაროდან. ნახოთ, თქვენ ეხლა. თქვენ ეხლა. Იყო დიდი ზეიმი და არის აჰა, გასაგებია. Ქონდათ დიდი ზეიმი, დიდი ბედნიერება, რაღაცა პერიოდი გაივლია, გაგივლიათ წარსულში. Ძალიან ისეთი ბედნიერი საზეიმო, სულიერი საზეიმო, სული რომ ხარობს, აი ისეთი ზეიმი. ნახეთ, როგორია ეს თქვენ ხართ. Რაღაცა პერიოდი ქონიათ, ამ აღმავალი, აღმავალი ძალიან ნაყოფიერი პერიოდი. Ამას შემდეგ მოყვება რაღაც განსაცდელები, განსაცდელი, რომელმაც ცოტა არ იყოს დაგაფიქრათ, ჩაგაფიქრათ, დეპრესიაც მოგვარად, ერთგვარი სტრესიც არის ეს თქვენი, თქვენთვის. Არის გამოსავალი, გამოსავალს ეძებთ. გამოსავალი აქვია, შეიძლება ნახეთ კიდევაც უკვე გამოსავალი. Სამყაროსმიერი ციფრი, 9. Ეს არის სამყაროს გამოცდა თქვენთვის. გამოსავალიც აქვია და ნახეთ კიდევაც გამოსავალი აი აგერ. Მე ამბოხე სული, რომელიც თავისუფლდება და შეიძლება ეხლა თქვენ იყოთ რომელიღაცა ეტაპზე. ნახეთ. ძალიან დიდი სიხარული, ჩაფიქრება და გამოსავალი გზების ძიება და განთავისუფლება. Ანუ უკვე გამოსავალს რომ ნახულობთ და თავისუფლად გრძნობთ თავს. Შეიძლება რაღაცა უკვე მოხდა, ან ეხლა ხდება, რომელიღაცა, ან ეს, ან ეს, ან ეს. რომელიღაცა გზას გადიხართ. Შემდეგ ვნახოთ, ესე იგი, როგორ სად ხედავთ ტარო? ნახოთ, ეს როგორი ველია, რა ენერგეტიკულ ველს გადიხართ თქვენ ახლა? ეგრეთ წოდებულ პალასას, რა პალასაზე იმყოფებით? აბა ვნახოთ. რა პალასაზე იმყოფებით? Პალასაზე რუსული სიტყვა, ამიტომ ქართულად ჯობია ვთქვათ ველი, ენერგეტიკული ველი. რა ველზე იმყოფებით? საკუთარი თავის შეცნობის, ცხოვრებისეული გამოცდილებების მიღების, გიყვართ მოგზაურობა, დაბრკოლებებთან ბრძოლა, დაბრკოლებების გადალახვა. პრინციპში თქვენ შეგნებული გაქვთ, რომ ეს არის ცხოვრება. იქნება დაბრკოლებებიც, იქნება წარმატებაც, იქნება სიხარულიც, იქნება ცრემლიც. აქ თავიდან დაბადება ჩანს, ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ნახეთ. Ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. თითქოს აქამდე გეძინათ, რაღაცნაირად ძილბურანში იყავით, ცვლემდით. რაღაცებს ვერ ამჩნევდით, რაღაცები თქვენს გარეში ხდებოდა. თითქოს აუტსაიდერის რაღაც მდგომარეობაში იმყოფებოდით. თამაშგარე მდგომარეობაში.
თქვენს გარეშე ხდებოდა რაღაცა მოვლენები და სიტუაციები, მაგრამ ეხლა უკვე სხვა დროა, სხვა პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, როცა უკვე ყველაფერს აცნობიერებთ და ადვილად ვეღარ გამოგაპარებენ რაღაცას, ადვილად ვეღარ მოტყუდებით. Თქვენ უკვე ამბობთ თქვენ სათქმელს ძალიან ისეთ მყარად, ძალიან მკაფიოდ და ძალიან თამამად, რისი თქმაც გინდათ, რასაც მაგალითად ადრე ვერც ამბობდით და შეიძლება არც მოესმინათ. მაგრამ ეხლა უკვე სხვა არის, თითქოს უფრო ამ გამოცდილებამ და ამ განსაცდელებამ შეგძინათ მეტი კომპეტენცია, უფრო კომპეტენტური გახდით, უფრო სერიოზული გახდით ცხოვრების მიმართ და საკუთარი თავის მიმართაც. Ხო, ესე იგი, რა გზას გადიხართ და სადმე გიყვანთ ეს გზა, რა გზას გადიხართ და სადმე გიყვანთ ეს გზა, ნახოთ აბა. Ცხოვრების დინებას მიყვებით. სიტუაცია როგორც გიჩვენებთ, აი ისე ცხოვრობთ. Კიდევ იგივე არკანი ამოვიდა, აი ეს გამოსავალის ძიება, გამოსავალის გზების ძიება. თქვენ ამას ნახავთ, აი ამ გზას აუცილებლად გამოყვალთ, აი ამ გამოსავალს მონახავთ და გამოძვრებით ამ სიტუაციიდან ძალიან მშვიდობიანად, ძალიან კარგად. ოღონდაც შეინარჩუნეთ წონასწორობა, შეიძლება იყოს დიდი წარმატება და სიხარბე არ გამოიჩინოთ, აი ამ წარმატებასთან დაკავშირებით. მიიღეთ დიდი მადლიერების გამოთქმით, სამყაროს მიმართ თქვით მადლობა, მიიღეთ ეს აი ასეთნაირად ზომიერად ეს რაღაცა წარმატება, გაწონასწორდით და ეცადეთ რომ სტაბილურ ფორმაში გადაიყვანოთ ეს და არ იყოს ერთჯერადი, აი ეს რაღაცა მადლი ხვდისა. Არის წარმატება, არის დიდი სიხარული და არის დიდი ნაბიჯი რაღაცა მატერიალური თვალსაზრისით. შეიძლება ითქვას ეს წარმატება თქვენ გამოგიყვანთ აი რაღაც ისეთ წარმატებულობის ასპარესზე, წარმატებაზე გაგიყვანთ. მთავარი ახლა თქვენ როგორ გამოიყენებთ ამ წარმატებას. ცოტა არ იყოს ეს იყო თქვენი მოლოდინის გამართლება, არის უფრო სწორად იქნება მოლოდინის გამართლება. აი როგორც ადამიანი ლატარიაში რომ მოიგებს რაღაცა დიდ თანხას, რაღაც აი ისეთი რაღაცა წარმატება მოდის. თუმცა თქვენი მონდომებითაც, თითქოს თქვენი წახმარებითაც, აი რაღაცა თქვენი ჩართულობით ხდება, აი აქ ეს თქვენი მონდომება და თქვენი ჩართულობა რომ არა, აი ეს დიდი მოვარდნა, ეს წარმატების და ფინანსური წარმატების მოვარდნა ალბათ უფრო გადაიწევდა დიდი დროით იქით. შესაძლებლობები გემატებათ ამასთან ერთად, დიდი შესაძლებლობები და მინდა გითხრათ რომ აბა ნახოთ როგორ გაგრძელდება ეს შესაძლებლობები და როგორ გამოიყენებთ, რა მიმართულებით გაგზავნით აი ამ შესაძლებლობებს, როგორ გამოიყენებთ. თქვენი ჰარმონია ჩანს, ახალი პერიოდი, ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ნახეთ ახალი ციკლი. ღებულობთ აი ამ მადლს, ამ ღვთის მადლს, დიდი სიხარული, დიდი მადლიერების გამოხატვით. კი ბატონო, ეს ძალიან კარგია. და თქვენი მომწიფება ჩანს, აი აქ რაღაცა ცხოვრებისეული გამოცდილებებით გამდიდრება და მომწიფება. და ვნახოთ, სადმე გიყვანთ ეს გზა. სადმე გიყვანთ ეს გზა. აი ეს ბოლო კადრი. მე ამ ბოლო კადრზე ხომ გესაუბრებით ხოლმე ვიდეოებში. ბოლო კადრი ვიზუალიზაციის პრინციპით. თქვენი დასახული მიზანი და აი ის მიზანი, უკვე რომ მიაღწევთ აი მიზანს და ის ბოლო კადრი წარმოიდგინეთ. უკვე თქვენ ამ კადრში ხართ, გესმით? აი ესე წარმოიდგინეთ თქვენი თავი, რომ იმყოფებით უკვე გამარჯვებული, უკვე მიზანმიღწეული.
Da, aici boloc adrit, ar mă uitine, cum e vizualizația, principii, da, atrialit, când scuet snobier și dat, când scone bași, telit, riscan mă lubași, telit, rebiscan mă lubași, da, nelnela, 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 mi-a acceptat cu un ai am cu un șana pix. Și se gamoșinde va să șoale bebi. Și se gamoște va hășim obiraga za piro bebi rom, cu un mi-a acceptat ai am șana pix rom, ai gaut stebit. Ohondat cu un ari picrot, ai am gzaze, romelic migiu an cu un șana picramde. Cu un ubralot, imokmedet, rogor cegidliat, da eskza, migiu an cu un boloc adramde, șana picramde. Da, mire, tu când gagi urde bat, rogor șeget obat heli, rogor șeget obat hels samparo. Anu risit kmamida, ar ipicrot, ar ceai ciclot im gzebse, romel gzebit midis im ceana picramde, imitoro, es gzebit tuiton mova, ges mit, es gzebit tuiton mova, tuiton gamosteba, tuiton gamoacens samparo am gzebs, am gamosavals. Da, mirevit, mirevit am gzasta, mihoat, tu când ceana picris astrule bande. Aia se mușau vizualizația. Da, vna hote hlăț riult aros șevec, it hot rodis raic nebat cu ens haurebaș. Rodis raic nebat cu ens haurebaș, vna hote ba. Da, ramodis, ramodis, ai hlasat strapot, când schoreba și ramodis. Energo vampirul, situație, bizalas argaven, când schoreba și tkventan mimarteba și zalas argaven, acam de tunerepski și lidnen, concretul pirone, batu concretul situația, zalas argavs. Arsuli dan, arsulși oragacebis, energii scharcva, da agretve șansi schelidan gașueba, arsulși. Romeiți cu un vergamoi reet, e să sadrați ai ahloț arsulși, o? Momavlidan modis, agaza situația, șansi, perspectiva. Romeiți arist cveni interesebis, cveni gasavitarebeli, gesmit, ai tkveni chartul obituna ganvitardes, ai es, es ragaza șansi. Magram tkven rato ihevtugan, nu ihevtugan, nu geșiniet, gadat gitnabici, es ai tkveni șansi, tkveni perspectiva. Romelit zelen didrol și asruleps, tkveni miznis asrulebași, zelen didrols, zelen mișnulovani ai es nabici. Da, vnachot, tkven rogor chanhart, tkalkvesha dinebebi, paruli, rat tkven jer aricit, kindat gachvenot, ainachet, rat tkven jer aricit, amdros unda itsodet, es aris, ai paruli, informatsia, es aris gamarjoba, triumfaluri svla, anu is ase gamoiqureba, ai ase. Tkveni triumfaluri svla, anu tkveni gamarjoba. Anu vizualizații principii, trați agihsenit, zegan, boloc adri, ai esaris. Magra macar da gavit, cred, im adamienibis chartuluba, im adamienibis dahmareba, vinț helskit oben, rom ai eskza, gamarjubit gaiarot, da, miahtiot, aseve gamarjubit, ruitoen, ai finishamde. Șemde cam finish rom miahtiot, șemde cuque, swabednereba ikneba. Asta ți-o goți horeba gaciunept. Ai seti, otkveni informația, da vi s-a obrat, ase temaze, sad credaut taro, ragzas gadi harta, sad migihuant eskza. Didi madluba, ce mu gargeborom misminet, didi madluba, rom ce mtanertat ihavit. Gamohat etkveni madlireba, videos kve mut daac gabet, es madlireba auzilebeli, atkven tuis, ajam informacis mirebi sanatslot. Taro stuis. Чем твис როგორც самотивацио და таро сархис арматеба განვითარებისთვის. Მადლობა თქვენ. Ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ таროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ და მესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ таро თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით.
თქვენი ჩართულობით თქვენ ამ გაიგებთ ინფორმაციას, რაც გაინტერესებთ, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე ძალიან მიყვარხართ ყველა.